A-ram-a-pam-pam-pam. Cam ar ceva. Cum să ne așa podcastul și ce vreau să arăt mai gândit Nico da Zvigena. Cuenta n-ar istu brat cueni oilaze magari pani. Batoni Luca Satieni. Cueni patroni. Cam ar ceva. Wow. Nu așa mă surda. Hoi vei. Am magari istu mare. Vreau mai scoate șorii să acam de am cadat să mă știu cofila ce m-am de. Ho, on. Are și ce mă gui sura Luca. Egu, e gata ți-am cuana ce mă surda. E xas tu mărat. E xas domnat. Dar aserăm. Eg Zvigena ceva. Cine ucher cum dgomare ubașii. Ce Maclan ce întâmplă? Shua Rustavel zece iară da, Shua ima zera cu ea. Rustavel zece pară gata să-ți Be microfoni bobeta. Victor Hugo square shiram era, îți cine la cursare. Da, vine Paris Rustavel scoa așa de. Ce zeliză. Unde marsan? Ei, Feli. Maclan, e greu uitați întregul temit. Rogor, caițnul Lucam da Zvigena mertun. Hai să dăm de drag. Am vislă gaukhurda chen. Me moqvebi tu shen moqve. Moqvebi, me მეზარდა. ესეთი ამბავია რა მოკლედ. მე წავალ და შვეიცარიაში. ხო და ჩამოვედი და ამ დროს თავის კებაბ. ამ დროს უკვე მიყვარდა რაგბი ძალიან რა. ეს არის 2015-16 წელი და მინდა რომ რაგბიზე შევიდეს. ან დედაჩემის ნათულის ქმარი არის ჩიქენა რა. აჰა. ამ ჩიქენამ დევებს შევიდეს და დევებს დავიწყე სიარულ და პლუს კიდე კაი სასტავი არისო. უბრალოდ ჯერ ამ ხედრებში მიმიყვანა ამ ზვიგენას და არსებულ თაჩ რაგბის გუნდში. არა სამართლიანობა უნდა ვთქვა. მე არ დამიერსებია ეს უჩამ მოკო ქაიგისა ქუჩის რაგბისტვის ემზადებოდნენ და მე ერთხელ გავიდნენ და ისეთი დაილეწნენ რომ იმის შემდეგ დაასრულდა მაგათი ქუჩის რაგბი და მე ხავერდო უნდა მე გადავიბარე და რო ვიცოდი რომ ჯახის თავი არ ქონდა უბრალოდ შეხებაზე ეგ მოყოლილი აქ ჩემი აზრი ზვიგენას ხო და ეგ თემა იყო რომ ამ ჩიქენამ წამიყვანა ზვიგენასთან რა ხო და ზოოპარკის ისტორიას კი გავს მაგრამ ეგრია და რა ხდა და ან მივედი ამ ხედრებთან იპოდრომზე მაშინ ჯერ კიდევ იპოდრომობდა და დავიწყე თაჩრაგვის თამაში შეხებაზე და ეგრე გავიცანე დიაში რა მე ერთხელ დათრო და მხარზე მიკბინა და მაგის მერე დავმეგობრდით ჩაალე ხო შენ ანუ ეგ რამეს სისხლი გადმოგისხით რა ბაზარია არის მომწამლი ალბათ ხო და ნუ მე იდეაში იაპონიაში წავედით ერთად 2019-ში და ეგ ბორდელი ისტორია ხეთ ხო მან მე უკვე ერთად რო ვიმოგზაურეთ მან უკვე ძალიან დამეგობრდი და იმის მე უკვე სად ვიყავით ჰოლანდიაში ვიყავით ერთად ახლა საფრანგეთშიც ვიყავით ერთად სოფლიოზე კასტში ვიყავით ერთად ეხაც იყავით და ეხაც ვიყავით ერთად ხუთე მოგზაურობა დაგუგროდა და ცოტახაში ცულადაც მოგიყვანა შეიძლება ხა დედა შენს გაუხარდება თქო რამდენად თქო არ ვიცი მარა სუკი იძახი სოლი მოყვა ბიჭო ერთ ეპიზოდს გავიხსენე რა ლუკა იყოს მე იყვანე ვისარგებლე მომენტით და ბიჭო ტაჩრაკს თამაშობთ რა და მორჩით უკვე და ეს დაღლილები ვიცვლით რა უნდა წამოვიდეთ სახში რა და ვიღაცა ბავში დაგვემატა ანუ იქ ისეთი მეგობრული გარემოა ვინც არ უნდა მოვიდეს ყოველას ვათამაშებთ რა იქ ძაღლებს რო ასეირნებენ ხალხი ზოგი შემოგვიერთდა და გვითამაშა ჩვენთან ერთად რა და რაღაცა ეს ბავში დაინტერესებული მე ამ თამაშის შემდეგ კითხვებს მისვავს რა და ეს მომიტრიალდა რა და იმის გასაგონაგადაც მეუბნება რომ აუ ამის თავი არ მაქვს წავიდეთო რა და მე ცოტა გავშრი რა და ჩავთვალე რომ ალბათ იცნობს რა უბნელი ბავშვი ან რაღაცა და ცოტა რომ გამოვიარეთ 200 მეტრი ლუკა ამ ბავშვს იცნობდიო არა დღეს ვნახე პირველადო რა და მოკლედ იმ მომენტში შიოდა რა და ის ბავშვი რომ არ წვეწდა და საუბარს და ამისი ჭამის საათი იწევდა და იწევდა უკან პირდაპირ აჯახა რა ვიცი სამყარო დაუნგრია იმ ბავშვს ხო ეგ არ მახსოვს თალეგრე პირველად აჯახე თუ არა რაღაცა ეგეთი იყო ხო ძაან ამის ნერვები არა მაქვს წამოწავედითო რა მინდა ჩავაკ და თემა რომ ანუ თქვენ გაქვს ძალიან მაგარი პოსტი სადაც სუ ზვიგენას ლაძინებული სურათებია რა და მაგაზე საერთოდ ეგ ტრანსია როგორ დაიწყო რა ეგ გეტყვი მგონი ტოკიოში ვართ თუ სანამ ეს მოყვება ვიტყვი რომ ნახევარი ფოტოების ფეიკი არის არ დაიჯეროთ არა ფერი არ არის ფეიკი მან მოკლედ იაპონიაში ვართ 2019 წელი რაგბის სოფლიო ჩემპიონატზე და ახალი ჩასულები ვართ 2-3 დღეს რა მაქსიმუმ მგონი უკვე ტოკიოში ვარ სინამდვილეში მე დავიწყე იმიტომ რომ ის ფოტო დავდე სადაც შენ დადე ხო მეძინა თამაშის დროს რომელსაც რაღაც ბარში უყურებდით და გავიხუმრე რომ მეთქი ძალიან საინტერესოა. ხო და ეგ იყო მუღამი რომ შევედით პაპში, რაგბის სოფლიო ჩემპიონატზე ვართ ახალი ჩაფრენილები იაპონიაში და შევედით პაპში რაგბის საყურებლა და ბიჭო რას ლუცვავ და გავიხედა ცოტა ზუგენას ძინავს რა და ახლა მაგას ვარ გავმაძავდი ადექი და გადავიღე სურათი მე, ანუ მან უჩა არის მაკაკა და ანუ დათო ივანაძე მგონი და ნუ ზუგენას ძინავს და თან ან პაპში ძინავს, ანუ ხმაურია რა. ხალხი რაგბის უყურებს, ჩვენ ლუცვამთ რაღაცა და ჩაეძინა
გაიხსნა და გადავიღე და იმის მე როკა ანუ მაგ მოგზაურობაში იმდენად ხშირად ეძინებოდა ყოველ ჩაზინებაზე მე სურათს ვიღებდი და პოსტავდი ქვემოთ რა და ძალიან ისეთი ტრადიციული გახდა ხო უკვე ყოველ მოგზაურობაზე ვიღებდ და ყოველთვის ვამატებ და ვამატებ და ესეთ ყოველთვის ეძინებაზე ყოველ ანუ სულ სადაც არ უნდა წავიდეს მე ვაძლევ საფუძველს ეხა საფაგაში ჩაეძინა ანუ აი ერთ ყველაზე ესეთი ჩემთვის დამამახსოვრებელი მაინც ყველაზე მეტად მანდვი შოკები რა რო ნარა არის ესეთ ქალაქი რომელიც არის იაპონიის ერთ-ერთი დედაქალაქი ყოფილი დედაქალაქი ალე წარსულში იყო დედაქალაქი ამ დედაქალაქს ყოფილ დედაქალაქს აქვს დიდი პარკი და ამ პარკში არის ორი UNESCO-ს heritage როგორ არის ქართულად მემკვიდრეობის ნაგებობა მონასტერი ეკლესია თუ რაც არის ანუ სასწაულის ლამაზია და თან მთელ პარკში დადიან ირმები თუ შველები რომელიღაც მაგალითად ესე არიან გაშვებულები არის ანუ ერთ 2000 3000 4000 რა ერთ ქალაქში რო გადავდივართ მეორე ქალაქში გზად შევიარეთ ამ ნარაში ხო და გზაზე გადაგვირბინა პირველმა შველმა და შევედით მე პარკში კიდე ერთი შველი იყო პარკში და ვიგენამ დაწვა აგერ მე დაღლილი ვარ დაწვა და დაიძინა იმ პირველივე სკამზე ხო და არ გვიცით რომ ესეთი ლამაზია და შევდივარ მე და შველები როგორია პარკი და ანუ აი ერთი 30 შველი რო გესევა რაღაცა მომენტში მე მოდიან და მაჭამე და ეს ორი მართლ ლამაზესი ნაგე აი ცხეთაა რა იქაური რა თითქმის და ყველაფერი გამოტოვა ანუ $2000 გადაიხადა ფრენაში ჩავიდა იაპონიაში წავიდა ესეთ მაგარ ქალაქში და დაწვა სკამეიკაზე და დაიძინა ბომჟივით და აი ეგ არის მაინც გადავიმან რა იყოს მანქანიდან გადმოვდივარ და ერთმა ირემა ქუჩაზე ჩაგვიარა რა და ტელეფონი ამოვიღე გადაუღე რომ მეთქი შეიძლება ესეთი მომენტი სადღა დაუჭირო ახლა სადბანო პარკში შევდივარ და ირმების მეტი არაფერი არ არის ადამიანზე მეტი ირემი არის რა და რა ვქნა მეძინებოდა რა და სამაგიეროდ იცი როგორი ხარისხიანი ძილი იყო ეს მაგას ახსენებს უხ ძალიან ხარისხიანი ძილი იყო გავი ასწორებდა რა ეს ძილი რა და შურიანი ხალხი არ ვიცი რა უბრალოდ ნუ მაგის ვერა უკვე ხაშარს ჩვენი მიკროფონის ბრენდი რა არის ზოგენ თუ იცი შური აი ნახსაი კითხე აი რა ოღონდ ჩვენი არა ჩემი თუ თქვენც აგარი სამიო შურია სამიო შურია ჩემი ძვირი შური ჩემი ძვირი შური ხო და რა მომენტი არის იცი აი ხალხო რა რავი ღამებს ვათენებს სამსახურში ხოლმე რა და ჩემთვის ყველაზე ძვირფასი წამი და მომენტი არის კბილი კარგი ძილი რა და შემიძლია ნებისმიერ ადგილზე დაძინება რა და რავი ახლა მაგაზე რატო გეღდავი ლუკა ვერ ხვდები ხო? ნო არ ვიცი. ვინც არიცით ის არის რა ქვია საჰაერო სივრცის გაეშინიკი თუ პატრული რა აკონტროლებს ვინ როგორ და სად დაფრინდებით. ხო გაფრინდებით. ჩიგენას ხელში მოხდებით ასე რომ ბევრი არ გააყუროთ. კაი, რადგან ლუკა კოსმოკლეტს თუმრაც მოყვანილი, გვინდა რომ ლუკა მოგვიყვეს როგორ დაარსდა პოდკასტი აბრაგანი, იმიტომ რომ ამას პოდკასტი არ იყვის არასდროს თავის პოდკასტში. ასე რომ ჩვენ გვაქვს მაგის საშუალება რომ ვკითხოთ ლუკა, როგორ დაიწყეთ პოდკასტი აბრაგანი. ხო, ანუ მან ალბათ რა იყო, იცი რომ ხა როგორც ყველა მოყვა იცის მით უმეტე შენო პატრონებმა, ისე სერგოს არ შემოგიცურებდი და აბრაგანიც არი ასე რა სიმართლე რო. შენ შეუცურე? იქ საწოლში ხო სერგოს უცურე. ბორდელში ზიგენამ შემოვიცურა. დავაძალე რა, ვიცოდი რომ რაღაცა კარგი გამოვიდოდა იქ. აჯახზიგენ? ხო და, აა მართლა ეგრე იყო. ანუ რა იყო რა, რომ ეს სულ მიყვარდა. ლუკა ხო ყველაფერზე თავს იქებს რა და მეც ახლა აბაროტია უკვე. არა, არა, ეს ნამდვილად. 2-1, ოღონდ ჯერ შეახაცე. შეხურებაც იყო, კი, ნამდვილად. მოქცევ ამ შემთხვევაში. კრედიტს, კრედიტს. რამდენ პროცენტში? რაგვის მოსმენა მიყვარს, რაგვის ელაპარაკი მიყვარს და სულ მინდოდა რომ რაღაც რაგვიზე მელაპარაკა და ასე შემდეგ და. რა სამწუხაროა რომ ახლა ლუკას მიმიკას ვერ ხედავ. თუ როგორი იქნებს თეატრალურად ხელს და ემოციებს შედის და სხვა შეიძლება ზაა პროფესიონალია ლუკა ჩვენთან შედარებით რა იქნიოს ის ხელი უბრალოდ მეშინია მე არ გამარტყას მაგრამ შეგავხებს რა აუდიკა პროფესიონალები ხდება ხო მე ჩემი რა იყო შენია სიცილი გაქვს ძალიან ესეც ახასიათებს შენ და ლუკას ხელს არა ზუგე შენ პროსტა ტიპს ვერეუბნები სიმართლეს პირში თუ რა სამგონია მე თავს იქნებს და კონტროლია როგორც ერგო ეთქვა ლუკა არის ესე სამიმას აკეთებს რა წინაღობას ხო ეს ალღებად მოდის რა იმის ხელის კრო. მინდოდა რაგბიზე ლაპარაკი, რაგბის მოსმენა და ასე შემდეგ და. ან მე როგორ ვისწავლე რაგბი, რომ რაღაცა პერიოდი მომეწონა რაგბი და დაიწყე World Sport-ი იყო მაშინაც, მან რაგბის იმაში კითხულობდი რაგბზე. მე აღმოაჩინე ფორუმი, იქ კითხულობდი ჟორას, სერგოს, ზალის პოსტებს, მე ზალის ბლოგის კითხვა დაიწყე და შემდეგ და შემდეგ მე უცხოური ბლოგები აღმოაჩინე, უცხოური პოდკასტები აღმოაჩინე და სულ კითხულობდი ვისმენდი და ნელ-ნელა ვისწავლე რა ეს რაგბი გავერკვი. იმდრო
რაგბის ეს სპორტია რომ რომ მოგეწონება ერთ 2 3 წელი უნდა გავიდეს რომ რაღაცაში გაერკვიო რა ეს 2 3 წელი გავატარე ამაში და მე გაიჩნდა ეს რაგბი 15-ის ლაივები რა სერგო და ლევანე რო აკეთებდნენ და მე ჟორაც ჩაერთო სხვათა შორის მე მგონი ერთადერთი იშვიათი კრიტიკული აზრი იყო მაგ 15-ზე სადაც რაღაც ცოტა სხვანაირად იწერებოდა და ძალიან საინტერესო წასკითხი იყო ლაივები იყო კიდე განსაკუთრებით ისეთი რა როგორ გითხარი მე ბევრ ამაში არ ვეთანხმებოდი მაგაც რა როგორც ლაივებს რო უსმენდი მაგრამ ბიჭო მაინც ძალიან საინტერესო იყო რა ხო ძალიან კაი იყო მე ნაწერის წაკითხვა მიყვარდა ხოლმე ნაწერი ჩვენი არის ხო ნაწერს კარგს აკეთებდა რომელი წერდა სინამდვილეში აი ეგ არ ვიცი არ ვფრო ლევანი არ მე მგონი ყველა ერთად შეიძლება ბექაც იყო მან ბექაც იყო ძალიან ისე აქტიურად შორა არა ხო შორა შორა არ ყოფილა რაღაც პერიოდის მერე მოგბეზდათ რა ეს რაგბის 15-ის ლაივები და გასაგებია რატომაც ანუ თვითონ რაგბის პოპულარობაც რაღაც პოჩი მოკდა სულ ერთად იგივე კითხვები აბ ლაივებზე და ლოდი გროლში რა ყავდა სპონსორი არ გვაწყენდა ჩვენს ხო და ანუ მერე ამ პერიოდში უკვე სულ ცხოვრე პოდკასტებს და MM-ს უსმენდი და ძალიან დამაკლდა ამ ქართულ რაგბიზე საუბარი თან ფორუმიც მოკდა ანუ ქას ვეღარ პოსტავდი ისე აქტიურად რა და უბრალოდ ის ქონდა ის სათქმელი მქონდა რომელსაც ვერსად ვერ ვიძახდი და თან სხვისი აზრის მოსმენა მინდოდა რომელსაც ვერსად ვერ ვიგებდი იცე რაგბი იყო ჯგუფი რომელიც ძალიან არ მომწონდა რაცა კატასტროფულად ნეგატიური ჯგუფი იყო და ზვიგენავს თუ არ ნახავდი ან ჟორას მესენჯერში თუ არ მივწერდი ვერ ვაზიარებ ვერც ვერავის ასვერ ვისვედი და ვერც ვერავს ველაპარაკებოდი ხა სამგობროში არ ყოს ეგეთ ბევრი ხალხი ანუ იქ დევებში გუნჩი და ზვიგენასთან და რაღაცა 1000 ერთხელ კეიმარა ხშირად ვერ არა და ამიტომ გადავწყვიტე რომ დამეწყეს პოდკასტი თავიდან მთელი ჩანაფიქრიყო სხვა ჩვენს იმას tier 2 რაგბის პოპულარიზება მინდოდა და ინგლისურად მინდოდა პოდკასტის დაწყება და ვეძებდი უცხოელ ესე პარტნიორს რა და რაღაცა ხალხო სად გადავრჩით ესე აბრაგან ფრანსე ვაშენს ვიგენ ჩვენ მარტო ფრანგული მოკარა ხო ჩვენ მარტო ფრანგულ პოდკასტებს ვისმენთ tier 2-ის ფორუმზე მივწერე ჰოლანდიელს ბრაზილიელს ესპანელს ამერიკელებს და ყველა ზოგს უმეტესობას ქონდა თავის პოდკასტი ან თავის ენაზე და უკვე აღარ ქონდათ რო რა და მე ავდექი და ინგლისურად ლუკასავით კარგად ვერ საუბრობდე შევაქოთ ისე ლუკა თორე მე ავდექი და მე და ჟორა ჩავწერეთ პილოტ რომელიც არავის არ უნახავს რა ჩემ და ჟორა აუ ეგ არ შეიძლება რა პატრონზე თუ არ შეიძლება თუ მოგცემ ხო და მანდამ რო რა მახსოვს იცი რა მე და ჟორა რო ბაზრობთ რა მე რო რაღაცას ვიზახი ჟორა იმეორებს და მეთანხმება რა და მაშინ სერვის ჟორა მაგიტომ გააგდე მე გადაცემი და ანუ ხო ჟორა გახდა ის შეცვლა რა შეცვლა არა მარკაფაში გადავიდა მარკაფა სამეცნიო ჯოკერი მე ავდექი და სერგოს ვიწერ ხო აღარ გიდა თქო და კაი ბაზარი რა ჩავწეროთ და სერგოსთან კარგად არ ვიცნობ ფაში მართალი ერთად გვაქვს დაძინებული ლოგინში და პორტელშიც მარა მე ეს კარგად არ ვიცნობ რა და მე ავდექი და ჩავწერეთ და 1-2 ეპიზოდის მერე ამ კარგმა კაცმა დაგვირეკა ნიკოლოზამ უფრო სწორედ სერგოს ვიწერა პირველი ეპიზოდის მერე ხო რა სერგოს მიწერე მალევე ხო და მე სერგოს გამიხვდი რომ მაგისგან კომუნიკაცია არ გამოვიდოდა და სადგა და თვითონ მომწერა რა ბიჭო და არა სერგო მომწერა მე რო ესე და ესე ზალის ბიჭო მომწერაო დაგეხვარებითო ხვაშიო და მე ფიქრობე ხარ რაში უნდა დაგეხვარო თქო თაი რაღაცა ეს ლიპრიჩო ვიხრა რა მართლა ეგრე ფიქრობდი და მე რაღაც მომენტში მომწერე მესენჯერში და დამირეკე და გზაში მიმდიოდი სამსახურო და აი ხანი ვიბაზრეთ რა და მე მახსოვს ერთი 10 ეპიზოდი დამჭირდა დამერწმუნებინა სერგო რო აქ მოსულიყავი ჩასაწერა და სას მეათე ეპიზოდიდან თუ მე-15-დან თუ აი ხანი დამჭირდა რომ აი სერგო დამერწმუნებინა რომ მოსულიყავით აქ რა ჩასაწერა. ხო და ნუ მე უკვე ნიკო ჩაერთო, მე ჟორა ჩაერთო აქტიურად, ეხა უკვე ზუგენა ჩაერთო აქტიურად და ნელ-ნელა ვიზდებით რა ვიცი თქვენ პატრონებს ჩაერთეთ და ცოტა ხანში ალე წამყვანები უფრო მეტნი ვიქნებით ვიდრე სპედელა. ვიდრე ბორდელის მუშები. ხო, შეიძლება ისტორია რა გინდა. მა მაგარია. მე არ ვიცოდი, არც მაგრამ ხო ეგ არის მაგარი სასაცილო, როგორც ზუგენა მახსენა უკვე, რომ ჩემი და სერგოს პარტნიორობა დაიწყო იაპონიის ბორდელით რეალურად და გადაიზარდა პოდკასტ ავრაგაში, რა. აუ ძალიან ახლო ურთიერთობა ჩამოგვიდა. ბორდელში ვინც მიდის, მე იმ გოგოს მოკიდებს ხომ ხელს და პოდკასტის ჩასაწერა მიიღავს ხომ. ანუ იმას ბორდელი პოდკასტი ქვია. პოდკასტი ბორდელი. მაგარია სწორებს თურმეების შემდეგ რა. ბიჭო, აი მარტივად მიპასუხე რა. ანუ ფსიქოლოგები ამას იძახიან რომ არ უნდა იფიქრო ემოციურად რაც მოვა პირველი პასუხი, ის უნდა თქვა. მიდი ხარ ქუჩაში, ზომიერად გშია. მარცხნივ გაგეჩნდა ძალიან მაგარი რესტორანი, ფონჯუს რაღაცა. სუნები ამოდის. და უკვე მზათროა ხო? და მარჯვნივ გაიჩნდა სიტყვაზე ზელანდია საფრანგეთის
რაგბის თამაში და ვიღაცა ერთ ბილეთს იქითან გიქნევს. მარცხნივ წახვიდოდი თუ მარჯვნივ? უეჭოლი ზელანდია საფრანგეთს თამაშს ხო? ზომერათუშია ზელანდია. არ მერე იქაც ჩამდა ხტები. აი გუდავეს ხო არ ფოტოს გადავიდე. ნუ აუ ესე ხო ესე იქ საჭველი არ არის ხო? ხო იქ საჭველი არ არის. იქ თუ საჭველი არ არის, მაინც გადავიტან სასმელი ხო არის და როგორღაც გავატანინებ იმ ორსაც რა. და თუ მაგრადშია შანსი არა ეგავნა. თუ მაგრადმშია, მაგ შემთხვევაში ჯერ შევჭავდა ვერ თამაშზე შევალ ალბათ, იმიტომ რომ ერთი უნდა ერთი მერე მხრამია იმის მე. ო ნაღდა და არ მეგონა თუ ესე მიპასუხებდა რა. ანუ ძალიან თუ მშია ის არის რა, იმდენად ცუდად ვარ ხოლმე რომ. ო ჩო გიბრაზდება ხოლმე მაგრამ. ო და მოკლედ მეგობრებო, გოგოებო, სანამ ლუკას საწოლში შეიტყუებთ, კარგად აჭამეთ. მინდა ბორდელში სანამ პოდკასტი ჩაწერაზე დაიტანო. თორე ხო ხედავთ, სექსეც კი უარს გეტყვით, სანამ კარგად დაჭამია რა. ო ეს ცენზურა დაიდება. ეს კაი არა, ამას პატრონების გარდა ვერავინ ვერ ისმენს. ხაშას ფიქრობ რომ ეს დავდოთ YouTube-ზე. ნახოთ როგორ გამოდის. აი ზუგენ, ეხა მეკ შეთაკითხა რა. აი, აი, უკვე მეშინია ლუკას ისეთები ჩაუტარეთ აგა. მართალია, მე და შენ არ თამსაკმაში გარ მაგრამ პოდკასტი შეცვლა როგორ შევქმნით ხარ გახსოვს. ბიჭო, ცაცხა ჩენი ის იყო რა. მე მახსოვს რომ მომსწრე ვიყავი ამ ყველაფრის. ბიჭო, არა, მეც მაგრამ აი რა შეხვადავდით და ხარ გახსოვს. ამათი ჩაწერაზე რაღაც რატომღაც ამოვედი მე და ზუგენ მე და შენ შეცვლება უნდა მოხუდოთ რა და. ხო, ანუ ამათ კონკრეტ ჩვენ წერდით პოდკასტს და გამოვედით და აი მაგას მეუნებით. მახსოვს რომ ეხა ჩვენ და შევწეროთ პოდკასტი შეცვლა და მეთქი кайჩი არა ოღონდ მანამდეც ახსენე ოღონდ სერიოზულად არ მიმიღი არასოდეს არასოდეს და მე რაღაც მომჩი ანუ მე სინამდვილეში ის მქონდა ცოტა სიფრთხილე რომ ახლა ნიკოს დროს უფრთხილდებოდი რა და ეხა მიხდები მე დაშორდა შეყარებულს და ბევრი აი ნუ შეაკიკინეთ ამ შეყარებულით რა აა შევასწრებ დამშო ხო გოგოებო ნიკო თავისუფალია მოს არა სხვა შეიძლება ჩემი გული მაინც დაკავებულია ავას დავდებ პუბლიკლი. ხოდა ამას ამოჭრი ხო? ხოდა მე უბრალოდ სიფრთხილე თქვი და მოდი ცადოთ кай რაღაცა და თვითონ ნიკოს ენთუზიაზმმა მომცა მე ეს ენერგია რომ ეს გამეკეთებინა, იმიტომ რომ აჰა რა შრომასაც ნიკო წევს მე ამის მონტაჟი, დაჭრა რაღაც შეფუთვა რაღაცა 90% ნიკო არის და 3 არის ლუკა. 3 ლუკა და 7. აი მე რა არის ეგ მეც მაქვს რომ აი მადლობა რომ გვისმენთ ყველას პირველ რიგში, მაგრამ ნუ თქვენ ხო ერთხელ გვისმენთ, ან მეც ვცდილობ რომ ჩემ თავს მოусმინო, ახლა ცუდი დიქცია მაქვს რაღაცებს. არა და მაგარი გაუმჯობესთ და უკა რაღაც მევიცნო. ხო, სულ ვცდილობ რომ გამოვასწორო რაღაცა ტერმინები, ერთ ეგვე სიტყვა არ გავიმეორო და ასე შემდეგ მოკლედ, ხო. სულ ვცდილობ რა, ხან გამომდის ხან არა, მაგრამ ნუ ამას რო ვისმენ მიჭირს რა, ნუ ერთხელ უსმენ მართლა სიამონებას ვიღებ, სერგოს ლაპარაკეთ ჩემი და სხვანაირი როგორც მსმენელი ეგრე ვიყურე, მაგრამ რო ფიქრობ რომ ნიკო რავი 3ჯერ და 4ჯერ გვისმენს და გჭრის და უკერავს და ახვეცს და ხო, ერთადერთხელ გვაგინა სოდა გამხელილის ჯობს ჯორჯიკა რო ყავდა მოწეული. როცა ძალიან გძელი იყო რა. ძალიან გვაგინე. აი მართლა ყველაფერზე გვაგინე, მაგრამ საათ ნახევარი იყო თუ რაღაცა და ცოტა დიდი არის. მეტი უფრო დაჟმები. საათ 50 წუთი. ანუ რო იცოდეთ, ჩვენ რო გვაქვს 30 წუთიანი პოდკასტი და ხანდახან მეტი რო გინდათ და ასე შემდეგ, 10 წუთს დაახლოებით 1 საათი ჭირდება ნიკოსგან რო დამუშავდეს და გამოვიდეს ეს კაი როგორც არის. ხო, ისე სინამდვილეში ანუ როგორც არის ხოლმე, აი დაახლოებით რო თქვათ, 50 წუთიანი პოდკასტი ჩაწერენ ხოლმე რა. დაახლოებით მან რჩება აი სუბთამასალ 35-38 წუთი ხოლმე რა. ანუ რაღაცა ეს 12 წუთი რო იჭრება ხო? ანუ ხან ის არის რომ დასაწყისში მაიმუნობთ, მე ბოლოში მაიმუნობთ რაღაც შუაში, აი რაღაცა დაავიწყდება ლუკას სიტყვაზე, მოდი ეს როგორ იყო? რაღაც ერგომ ის გაჭედავს ვიღას ჩაახველებს და რაღაც ეგეთები იჭრება ხოლმე რა. თორე სიამდვილე შეხა ბევრს ვილაპარაკონ, მაგრამ რადგან ჩვენი პოდკასტი აუდიოა მხოლოდ რა, აუდიო არ შეიძლება რომ იყოს ძალიან მოსაწყენი, ანუ არ შეიძლება რომ პაუზა იყოს. ვიცა ა და რა ხო ხდება ამას მაგალითისთვის დატო თუ მაინც ამასაც ამობარი ხელი წაგიწდება და აბოჭრი ხო შეიძლება და იმდენად ისოროკი არა იმდენად ავტომატიზებული ვარო ის ისა ბერძენის მითოლოგიაში რო არის რო გრძელი კალიმებს რო ამოკლებდა და მოკლებს რო ჭიმავდა შორტების ისა შორტების გავწელი არის და გრძელების დაშორტებელია არა არ მაგიტო არის მოკლედ საჭირო ასე რომ ვთქვათ ედიტორი რო ყავდეს რა პოდკასტზე რა როცა აუდიო პოდკასტია უეჭველი კარგად მოსასმენი იყოს რა ხო ანუ ეგ შემიძლია ხელი არ შევახო და მაინც кай იქნება მაგრამ უბრალოდ დინამიური არ იქნება რა ანუ ეხა რო შეხედო ჩვენ პირველ პოდკასტს და პირველ სამს ვთქვათ 4-ს და რა ჩვენ ჩაწერე იმის მე ეტყობა რა ძალიან სხვაობა ჩემთვის როგორც მენელისთვის ყოველ შემთხვევაში და იმის თქმა მინდა რომ აი ბევრ პოდკასტს ხო უსმენ კი შევჭამეთ ვინ ამის ახალეთ მაგრამ მაინც რო ვადარებ რა ვთქვათ GBR-ს რაგბი
ნაკლები პოსტა ასე შემდეგ მაგაზე ნაკლები კი არა შეიძლება უკეთესი აუდიო სტანდარტულად ხო სტანდარტულად არის ყველაფერი ხა ისე განვითარდა ციფრული მედია ყველა სახში აქვს ყველაფერი მიკროფონი ხელმისაწვდომია ეს მის ხელმისაწვდომია ზივართ აქ ჩუსტებით ხო რა ჩაოლებრივად შორტებით შორტები ჩალათა არის უგერევა ეგდო ა მე რა მაინტერესებს იცი როგორ ჭრით ხოლმე ეპიზოდებს იცი როგორ ვიცი ერთად წერთ დიც და მე რაღაცა ეხა მე დაზვიგნა საჩეგვეხება რა მოკლედ სანამ ნიკო გადავა მე ვიტყვი რომ ნიკოს მომენტი რო არ იყოს მე რავი ამბიციანი არა არა ამბიცია საერთოდ არ მქონდა რომ მიკროფონი ამეღო ხელში რა და ასე ვთქვათ ცალსახად მოდი ჩავასწორებ ნიკოს პროდუქტი არის პოდკასტი ქონდა ხო ზვიგნა არა ისიც მე მეორე ნომერი ვიყავ იქაც და პირველი კოკა იყო რომ წამყვანი ძალიან კარგი ადამიანი რომელიც სხვა თემაზე თავის პოდკასტს ახლა აპირებს და დაიწყებს რაღაც ზოგად თემებზე მარტივებითვის მოგვართოს მერე კი კი სანამ გააგრძელებთ მოყოლას მინდა ვთქვა რომ ჩემი საყვარელი პოდკასტია რაც კი არსებობს რა აუ და აუ და ეს დღეს გვითხრა ერთი სამჯერ უკვე და მადლობა ლოკა ჩვენი საყვარელი პოდკასტია აბრაგანი ასე რომ ეს უბრალოდ ის იყო რევერანსი იყო არა მე სხვათაშორის არა ჩემი საყვარელი პოდკასტი სხვათაშორის აი ისე ქართულებს რომ არ შევეხოთ რა სხვათაშორის ქართულებსაც კაი პოდკასტები ქონია ბევრი რა. მაგრამ მაინც აი როგორ გითხრა, YouTube პოდკასტები ცოტა ისეთი აი, ცოტა ხალხზე მორგებული და არ მიყვარს რა ვქნა რა, აი რაღაც ვიღაცას მოიყვანენ და რაღაც უბრალოდ ცოტა ინტერგულს აკითხებს, ეხებიან, მაგრამ აი უცხოურ პოდკასტებში ხარ, კალათბურთის პოდკასტებს რა რაღაც ჩამჯდარი ბოლო პერიოდია, ალბათ და ერთი 3 წელია და კალათბურთს უყურებ, ან მაგას სუიძახე რა, კალათბურთის პოდკასტები მომწონს. ბიჭო, თან ძალიან ისეთი სპორტია რა კალათბურთი, როგორ გითხრა, ძალიან ბევრი დეტალია კალათბურთში. ზოგადად გარბაზის სპორტები არის ძალიან ჩახლართული რა, ვიდრე მოედნის სპორტები ასე რომ თქვა. ფეხბურთი მაგალითად, ეგეც საინტერესო არ არის, რადგან ფეხბურთში ძალიან ცოტა რამე ხდება რა. ალბურთში თითო შეტევა არის ყველა, ასე რომ თქვა, დახაზული კომბინაცია რა. და ყველა კომბინაციაში ხუთი კაცი მონაწილეობს, სხვადასხვა როლში და 28 წამში და ჩაედიო რა და ძალიან საინტერესო ხდება რა. მიგდომეთ ეს მანდღო ძალიან მაგარი სტატისტიკა ყოველს, ანუ აი ესეთ სტატისტიკები მაგალითად აი შენ იმ სკრინის მერე რამდენი პროცენტი თაგდებს სამქულიანს წინ რომ ვიღაცამ დაგიყენა ცენტრი. ერთადერთი მოთამაშეა რომელმაც 7 თამაში ზედიზედ გააკეთა. ხო, რაღა 12 ქულა და რა ოთხმაგი დუბლი რაღაცა იმ ხო და ეგ საკმოც ახენახელით საკმოც საინტერესო ხდება და ანუ ძალიან ბევრი დეტალია მაგაზე სასაუბროდ და უკვე ერთი ძალიან კაი გალბურთელია სულ მაგას გეუბნები ხოლმე ოღონდ ეხა დავიდანება და მაგარი პოდკასტი აქვს ტიპს უკვე მილიონზე მეტი გამომწერი ყავს რა და ეხა ლებრონ ჯეიმსთან ერთად დაიწყო პოდკასტი ეგაც ხო გითხარი ხო ლებრონ მორა დაიწყო აუ რაღაც ასწაული თან ეგ პოდკასტი განსაკუთრებით არის გალბურთის იმაზე რა ქვია ტაქტიკაზე რა და ხსნიან ტიპები რა არის გალბურთში ყველაზე რთული ყველაზე მარტივი ყველაზე ყველაზე რა მეორე ეპიზოდადაც ეხა მარა აი მეორე ეპიზოდი როგორ იყო იცი უკვე აი ყველაზე რთულად დასაცავი კომბინაციებია რა და ანუ გინ ვარაგბე იყო გინ ფეხბურთელი გინ რავის გალბურთელი მაინც საინტერესოა რა ხო აი რომელი კომბინაცია ყველაზე რთულად დასაცავი ხო თან კალბურთს ამი ყოველ 28 წამში ერთხელ ხდება კომბინაცია სიტყვაზე რა რაკში ხო შეიძლება რაღაცა შეიძლება გაიწელოს აუტი გაიწელოს რაღაცა ეგრე რა ხო და მოკლედ ჩემი საყვარელი პოდკასტი არის ეგ ოღონდ ის არა ვთქვა რა უცხოურები შევაფასოთ მაგრამ ქართულებში ხა რა თქმა უნდა ისაც მაინც ხა სუბიექტური რა ხარ და აბრაგანი რომ შენჭრი და თან ისა თან თან არის ცი ანუ მე რო ჭრი ხო ანუ ჯერჩემ დაჭილს ხო ისეც მომოსმინა სამ დაიდება მე ვიდეოს რო დავადებ ხო მაშინ უნდა მომოსმინა რა მე ხوار განეპარა შემთხვევით და რო დაიდება მე გინდა რა ყოველთვის შენი პროდუქტი სხვა ყურით მოისმინა რა როგორც მსმენელი და მოკლედ მინიმუმ 10 ჯერ ვისმენდა უნდა აუ რა გასმენინდებს ხო არა სხვა შეიძლება ძალიან სასიამოვნო მე თან ხანდახან კაჟი მაგით ვიძინებ ხოლმე რა აა ერთხელ მართლა მეც ვცადე რა მაინტერესებდა და მაგარი მეძინებოდა და ჩავრთე შეცურება თუ აბრაგანი მოქვედე ხო ეგრევე ძილი ძილი შეცურება მეგონი და კარგად ეგ თუ ის იყო შეცურება პატარაა ჩასაზინ მე მეყო შენ გავიწყობა რომ მე რა უდარები კაჩი რა ხელა ის გაქრა თილისის და შენი პრობლემაა რო არ ყოფნი სტორე შენ პაპარა პამ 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 მეგზინავს ხო ეგრე მაგიტوარი ეგ დასაწყისი ეგ ის რა ქვია კითხო რა პოდკასტი აბრაგანი ხა მაინც ხა 63-ზე ვარ თქო მე მგონი რა ხო მივხედავდი იმის რომ სურათზე 62 გაგეპარა და ხუნწარიამ და მაიამ ცალკე მომწერეს ნიკო უგაგდეთ ხო რაღაც არ ვაპატიას რა ეს ვის ეხება ვის არის რა კომპეტენცია კომპეტენცია არისო და პასუხისგებლობაო და მეთქი ნიკოსი მაგრამ ვერ ვსურვი სხვა შეიძლება ყველაფერი ჩემი ანუ პროდუქციას რაც შეიძლება ყველაფერი ჩემზეა დამოკიდებული ამიტომ თუ რამე შემეშალათ შეგიძლიათ მემაგინოთ ამათ არა და ყველაფერი ამის დამსახურებაა ეგეც ხო და კითხვა რა მოგეთ არ დამასმევინოთ ანუ თქვენი საყვარელი ეპიზოდი რომელი აბრაგანში რა ჩემი საყვარელი რომელი იცი ჟორა რომ მოვიდა პირველად აი იყო საუკეთესო იმენა რა ფრანგული ის რო ინტრო რო ქონდა არა ქართული ქონდა მაგას ფრანგული მე არ ქონდა მაგრამ ა მუსიკა რო იყო ფრანგული რაღაცა ხო აი ეგ იყო ჩემი საუკეთესო თან ძალიან ცოტა ნახვაკ რა 300 ნახვაც არ აქვს მე მგონი მაგრამ იმენა საუკეთესოა რა აი სრული გადავალია ხო ეგ ეპიზოდი მეც მიყვარს იმიტომ რომ დასაწყის ანუ აი პატრონზე ხო დადე
სანამ დაიწყეთ იმდენი ვიცინეთ მაგ ეპიზოდზე არა. და კარგად დავლიგეთ მაგ. და ხო, რა, ძალიან ისეთი იყო, თან ჟურას პირველი მოსვლა იყო. მე რაღაც პონჩი ნერვიულობდი როგორი გამოვათქვა და საბოლოო ჯამში ძალიან ასე ამუნები დავრჩი, ანუ ეს ხალისი. თან ეგ იყო პირველი ეპიზოდი, როდესაც აქ დაგისვით. გვერდზე გვეჯექი და ისო წერდით მაგას, ხო? ბიჭო, ჟურას ის ვერ ამოხსენე რა, რაღაც პერსონა. რაზე ეგრე მორიდებული რაღაც, რაზე ჭირდება ხვეწნა, რომ რაღაც გადაცემაში მოიყვანოთ ალაპარაკო. ჟურა მორიდებული საერთოდ არ არის. ნუ რავი, გადაცემაში ვერიტყუებენ ხოლმე. სერგო ბლოკოს. არცალია, პროსტა არცალია, გეცალია. ხო, შვილი, მანქანების კეთებოში თუ არცალია. საშოვას ისაა ხოლმე, ტანვარჯიში აქვს მაგის ბავშვს და მეთქი ჟორას და არა დაყავს კაცო, ეგ მაგას. არის ეს სწორფეხებზე კიდგას ჟორა რა. ხო და ანუ ხანახან ვერ იცდის ხოლმე, მაგრამ მესამე მიკროფონი რო დავითრიეთ. მაგის მე ორჯერ ყავდა, ეგ მიყოლებით ჟორა. ხო, ანუ back to back რა. ხო, რომ მანქანები აღარ ხონდა გასკეთებელი. ეგ სვართალია. არა, თან ჩვენ დავწყევლეთ ხო ხთა მაშინ მანქანა ო რა რა და იმო მაგარი გადავი გაეჭთა ყოჩახ ალბათ ნიკომ კითხავს ახლა იცი ეგ ვის მოვიდა იდეა და რა თქმა უნდა ვიყვი ნიკოს რავი იქ შვანგირამსავრაოდოდ თავისი ჩაატარა ეს ან ეგდია ყოველას მოგვივიდა და ერთი წლის ხო ორი აკელებმა რომ აი ჟოს მიულოცეს ჩემთვის ეგ არის პირველ რიგში იუმორი რა და მაგარი გადავია რა და მე სადღაც აქ ცენზურა საფრაგეთი ვიღაცა პრაგი ვერძილები გამოდია და ჟორჟი ალე ბონა ენი ვერსე ჟე სუიტე და რაღაცე ვაი სანი ვერსენ თუ რაღაცა ჰეპი ბერტა ერთმა იბაზრა მაინც და მაინც ინგლისურად და იმის ვერ გაიგე ხო ის იყო ძიმე ტიპი იყო 200 წლის გადაა გავიგე მაგრამ გასწორა და დაბაიცა რას ვეუბნები ახო ჯორჟი მაგრამ ახო დაბადების დღე გილოთ ეგ რა იყო იცი ყოჩახ ბიჭებო აი მაგარი იყო რა და ბაქარს იმენას ახლა ხო მადლობა ბაქარა ვერ მოისმენ შენ ახსოვრა მაინც მადლობა და შოკის ალბათ ხა შოკი და გხარა მან რა იყო წინა წელს ხონდა დაბადების დღე მაშინ უკვე სექტორი ხონდა რა და მეთქე აღარც როგორ მიულოს და რაღაცა უკვე პოდკასტიც გვაქვს რაღაცა ნიკო წევს პედესტალზე უკვე ამჟორა და ეგ ქონდა რომ ბაქარას მივწერე მეთქი იმას ქენი თქო რა ქვია თამადა რო იყო რა 9 ნომერი მაგას მიალოცინდა თქო ეგ მივწერე და უთხრეს თამადას თუ მიწერა თუ რაღაცა მაგრამ ან არ უპასუხა თუ რაღაცა რა თამადა ბიჭო თამადა 9 ნომერი არის მუსიკოსი არ გახსოვს თამადა არის ორიაკის 9 ნომერი ლეგენდარული რომელიც არის რა ვიცი გვარია თამადა არა ჩვენ ოჯახ თამადას ნუ ღიპიანი 9 ნომერია და ესე ყველას თავის შკვაზე ატარებს რა ალარიას კონკურენტია მოკლედ ხო ხო ძალიან ლეგენდარული როგორც ჩვენ თვითონ გორგოძე არის ორი აკეთებს არის ეგ თამანდა პროსტა ხელდაგვარი არ მოხსნა და ეგ რაღაცა სოციალებთან ცუდად იყო და ვერ ჩაწერა და მაგის მე მესიჯი ვერ გახსნა ხო მაგის მე ვეუბნებოდი რომ ეს შემდეგ წელს უეჭველი ჩავწერო ენოვან მორაგბეზე უარესი ის იყო აი ჯორჯ ხო რა თქმა უნდა იგივე იდეა ქონდა ნიკოსაც სალკე და ბაქარამ საბოლოო ჯამში წასულა მე მქონდა სამი იდეა მოკლედ რა პირველი რომ მინდა და რა ორი აკეთს იმენა ის ერთად მოგვივიდა ან ოფიციალურ გვერდზე მიელოცა ჯორასთვის რაღაც სურათით ხო ხდება და იმიტომ რომ მე მახსოვს რა ორი ვიღაცას მიულოცა რაღაც 70 წლის დაბადების მომსო ქალს რო ჩვენი საუკეთესო ფანი არის ორი აქშია რა ეგ იმიტომ რომ ქალი იყო და 70 წლის ხო რაღაცა და შორა ხა 40 წლის გახლა საქართველოს საუკეთესო ფანი და ამდენი მორაგბერა შენთან გამოუშია ხო პრანგები 40 წელს არ ულოცავენ ხოლმე სხვათა შორის 70-ზე ეგ 70 არა 7 ხო რაგბის ის არის ხო რა მეორე იდეა იყო რომ ორი აკის შიდა ჯგუფში მიულოცათ რაღაცა სექტორი როგორც არის ორი აკის სექტორი რაღაცა კი და მესამე იდეა იყო ნუ მე და ლუკას ერთად მოგვიდა ეგედია რა ბუკას მიულოცა სპეციალურ ჯორას ის მაგრამ ბუკაზე ვარ გამედით რაენაირად რა და კი შევაწუხე 1-2 მაგრამ ნუ არ გამოვიდა რა მაგრამ შემდეგზე შეგვილია არა ეს რა მაგარი იყო ჯორა 50-ს გახდება თუ წლის თავი იქნება პირდაპირ წლის თავი რო იქნება ნახოთ რა იქიდან იწერება ვერ მოვდივარ იმ ბუდაპეშტიდან და რა უქნა ძმო ახლა მე ამცალი ახლა გადაცემას წერ და ვერ მოხედავ როგორღაც შენი ჩამოდი რა და სხვა ზუგი გადარეკე რა შენებთან არა ძმო არ მინდა კონკურენტებს ეს ნენელა ვიშორებ კი მაგას აბრაგანის ის ხო აქ იმეილი აა და მაქენა შედესობა არა ხო მეც უფასო მით კი არა აა შენ ხო შენ აღარ ხარ პატრონი მეც აბრაგანით უსმე ხო შენ გეკუთვნის მაგრამ კიდევ ერთხელ აღნიშნავთ ჩემი საყვარელი პოდკასტი ხარ ბიჭებო და ყოჩა ესე გაიწევა და იცი რას ვიტყვი კიდე რომ ხა აბრაგანი რამდენი ეპიზოდი მაქვს ჩაწერილი 73 პლუს რაღაცა 5 სპეცი ხო ანუ ძალიან სხვა გარემოა რა მიუხედავად იმისა რომ იგივე ოთახია იგივე მიკროფონებია ტიპები არ სხვა და მაგ ბიჭო ჩვენ სუნთქვას გძნობ ნერმენ ნერმენ ეფაში რომ ჩვენ ახლოს პირაში სამ
ეპიზოდს ვდებთ თქვენ. და ხან ვერ ვდებთ ხოლმე რაღაც რა. მაგრამ დაბლოკილი მყავხართ ეს ფიცებს მაინც არ გაშლებინა. მთელი გადავარა არის ცი, ანუ ამათ მოჩაწერეს, წელიწად რაღაც ხო გავიდა, წელიწად და რამდენი თვე 6 თვე გავიდა. მაგრამ სექტემბერში სადაც ეგრე დავიწყეთ. მე მგონი ოქტომბერში დაიწყეთ. ან წელიწად ნახევარ გავიდა ხო? და ჩაწერეთ 63. ჩვენ ერთ თვეში დავწერეთ 10 ეპიზოდი. ანუ ზვიგენ წარმოიდგინე, ერთ თვეში მომდ გაუსტროთ. ხო, მაგრამ თან ერთ ჩაწერაზე წერთ რაღაც 3 თუ 4-ს და. რა პრობლემაა? ექშენი პრობლემაა. აკეთე თუ პროდიუსერი ყავთ ალბათ. და ამ ეპიზოდის პროდიუსერი ვინ არის? აა, სხვა შეს ხუნწო იძახის რომ მესივი გამოაგზავნა თუ მიიღეთ და აშკარად მე HR-ს ვკითხე და ხო არ მოგვიღია. არა, მაგრამ გამოაგზავნა. და სხვა შეს ანუ ჩვენი პროდიუსერები არ გქონოთ ძალიან მარტი, პირიქითარი ძალიან რთული, ანუ თქვენ და მოიფიქროთ სტუმრები, თემა, თქვენ და დაჭრათ, თქვენ და გააკეთოთ კამერა, მე თქვენ და ამონტაჟოთ ვიდეო და ატვირთოთ და ასე რომ და მარტივად პირდაპირ უთხრათ რომ არ გჭირდება პროდიუსერი. ისაც ვარ თხოთ რომია რა. მე მყავს, აბრაგანს მყავს პროდიუსერი ძალიან კაი. ჩვენ შეცურებას არა. მე ცოტა მეტ ხელფას იღებს ვიდრე მინდა რომ გადაოხადო, არა, ნუ რა სიზო. აშები? მე ხელფას იღებ და არ ვიცი. არ არ გერიცხე რა. აა, სხვათა შორის ლუკა მერთხელ საჩუქარი გამიკეთა, თქვა თუ არ თქვა ეს? რა საჩუქარი გამიკეთა? არ გახსოვს შენ, ან მოკლედ ერთხელ ლუკა მომატყუა რა. საქართველოს ანგარიში გაქო? თუ TBC-ო და მე თქვა საქართველოს მოქოდა. აი, ვიღაც ჩამერიცხავსო. და მომეცია, მე არ მაქო ეს ბანკიო თუ რაღაცაო რა. და кай მეთქე და იმათ რო ხელფასი ჩამერიცხა და მომატყუა. ხელფასი არა, იყო საჩქარი რა. ასე რომ ბატლობა და მოკა. მე რა თუ არ მირიცხა. ბოდიში. ვაშე შეცურება არის ხო ხტები რა. საჯერ ზუგენ რას ფიქრობ შენ ახლა? რადგან ახლა ჩვენ ექსკლუზივად პატრონზე ვართ რა. წილს ითხო პატრონისგან თუ არით ხო მაინტერესებს. ოო, დაიძაბა სიტუაცია. და ფიქრდი ხო? რამდენი შემოდის? არა, მოჭოთ, არა, არა მოჭოთ, რამდენი შემოდის? მაგას ხვერ ვიტყვით, პატრონები გვისმენ. მოკლედ სანამ პატარა თევზია. სამნიშნაა. სამნიშნაა და არც ისე ცოტა. მაგრამ არც ისე ხელს არ გავის, ვიძმაო და ხა მილიონებს რო გავეთამაშებით, ერთი ნახევარი მეც გადმომიგდეთ რა. ბაზარია რა. ვიყიდით ყველაფერს. მერე დაუნიშნო ნიკოს ხელფას. ან წელად ნახერ მომშავება ნუ ფასოთ მეგორო. მერე ერთი კაც საყვანა მინდა რომ რაღაცები გავაკეთებ. მერე შენც აგიყვან რა. და მერე ჩალთას მივხედავთ ხო? მერე ჩალთას არა, ზუგენამდე ჩალთას მივხედავთ. ოი ოი, თავარი თემა არა, ნუ ბოლო თემა, ჩაროზად. ჩაროზიც რა ლუკა? დესერტი. არის მეგორო, კარგია. ლუკა რა ქართული სიტყვებიც მიხარია. ისი რა. გურმან, ჩალთასთან რო იყავით ხო? რა შვება ჩალათა როგორ არის? რაღაც ცოტა განწყობა მოკლედ ვერ აქვს ისეთი რა. ანუ ჭირდება ემოციური მხარდაჭერა მაგ ადამიანს, იმიტომ რომ ცოტა უმადურ საქმესაა შეჭდებული რა, რაღაც თავის ხრევის საკმაოდ დიდ შრომას დებს და პატარა ქვეყანა ვართ და უკუგება ისეთი არა არა. აქვე ვეტყოდი რომ წიწილებს შემოდგომაზე ითვლიან, ასე რომ შემოდგომაც დადგება. ხო და შემოდგომაზე დაითვალოს, ანუ და დაჭერ რაღაც ტექნიკურ საკითხებს უფრო ლუკა უხსნიდა და ეს არის ისა რა ქვია. შვეიცარიაში ძმაო ეს წავლო. ლუკა პრო არის ძმაო. ეგ მე შევატყე რომ ცოტა ისე არის რა. გადაღლილი პირველ რიგში, მეორე ცოტა ხო რა იდაცემულია რაღაცა მე და ზუგენა რო ვიყავით იმ დროს რო ვილაპარაკეთ უბრალოდ ცოტა კიდე მოიხოდა რა თემა ისე რომ სუსახშია სუ პოდკასტერს რაღაცა და ეგ ერთი არ მოწონს და ნუ მაინც ის არის ხ მე რო დავიწყე აბრაგან მე და სერგომ და მე შენს რო შემოგვიერთ მაინცაც კონკრეტული მოლოდინები არ ქონია ის რო აქეთა შემოსავალი აგვეღო არ ქონია ნუ ჩვენს პატრონის იმ პონჩში დავიწყეთ რო პოდკასტი გამოვითაროთ თვითონ ხო ჩვენთან ეხლა თქვენ ეგეც არის თქვენ ხელფასი გაქვთ კარგი ხო ანუ ჩვენ ცხოვრობ მარა ნუ ეხა მე რაღაც ეტაპზე გადავწყვიტე უკვე რომ მეტი ფინანსების ჩადება აბრაგაში აღარ მინდა შესაბამისად დავიწყე რაც კომერციალიზაციის გზები რა ნუ შარფები ქონდა გავყიდეთ და იქიდან შარფების ფული დავფარეთ საჩქრები დავარიგეთ ასე შემდეგ ეხა თქვათ ჭიქების ვაპირებთ როგორ გავარ ვიცი და დავიწყეთ პატრონი იმიტომ რომ პოდკასტს აქვს ხარჯი ამ ხარჯის გადახდა რომ იხდიღეს ყოველთვიურად გინდა ყოველწლიურად ზოგი ესეთ ხარჯზე ზოგი ესეთ თან რაღაცა მიკროფონი კამერა და ასე შემდეგ ყიდვა როგინა საკმაოდ დიდი ხარჯია რა რომელზეც ჩადება სუ ტვირთია. ხო და შესაბამისად დავიწყეთ ცოტა კომერციალიზაცია, იმიტომ რომ ეს ხარჯები დავფაროთ, პროდუქტიც გავამჯობესოთ თავისთავად. და პროდუქტს რო გავამჯობესებთ, იმედია ხალხიც უფრო ისე ამონებს ამით, რაგბის პოპულარობა ზოგადად გაიზრდება, იმიტომ რომ მე პირადა და ანუ ფორუმზე რაგბი 15-ზე და ასე შემდეგ ვისწავლე და დიდი იმედი მაქვს რომ სადაც აბრაგანი სივრცეა, სადაც ხალხი რაგბის რაღაცებს ისწავლის, გაიგებს და უფრო შეიძლება ლაპარაკი და სექტორ 200-ს მათ შორის და ამიმით წამოუწყეთ ეს პატრონი და ყველას ერთ დიდ მადლობას გადაგიხდით კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ გვეხმარებით ამაში ძალიან. პირველი აპარატურა უკვე ვიყიდეთ, შემდეგში განათებას ვიყიდით და ნახო
ნახოთ როგორ განვითარდებით, ხო და აი ეს რაღაცა კომერციალიზაციის პირველი ნაბიჯები ჩალათას რა, გადასადგმელი აქვს და თან მისთვის ეს უნდა გახდეს არა როგორც ჩვენთვის არის გართობის რაღაცა ჰობი, ხო, მისთვის ეს არის პროფესიონალური ჰობი რა და იქ კიდე უფრო მნიშვნელოვანია ყველაფერი, რომ იმან რაღაცა შესაბამის ფინანსები თან, ანუ იდეაში ეს რასაც აკეთებს არ არის რაც უნდა რომ გააკეთოს, უნდა რომ უკეთესო ხო რაღაცა ფილმები ან რაღაცა არ ვიცი, კი დამატებითი ისენი რა, აი ლაივები რო დადო იქიდანში უნდა რომ უცხოეთში გაყვას გუნდებს და ასე შემდეგ. ბევრი რაღაც გაკეთება უნდა რა, ფილმებია და თემებს ხარ ვიტყვი, მაგრამ უნდა რომ კიდე უფრო ბევრად წინ წაწიოს ვიდრე ხა აქ პროდუქტი და წინ რო ვერ მიდის ცოტა ის აქ რა ნიხვატკა ასე ვთქვათ რა. ბიჭო მესმის, მაგრამ ძალიან ისეთი დიდი მოვლენი ქონია ეგრე გამოდის, იმიტომ რომ სამი კვირა დაიწყოთ რაღაცა და მშვენიერი შედეგი აქვს ჩემს სამ კვირაში რა. ან ჩვენ ყველა ვიდეოზე უკეთესი ნახვია ყველა. ხო 1000 ნახვა აქვს თითქოს ყველას ხო. ხო რა იუანაზე 2000. არა ვიდეოზე არა, ჩვენ სტანდარტულ პოდკასტზე დიდი ნახვები აქვს საშუალოდ. მაგას გეუბნები. მაგრამ თქვა რამა და კილასონია რო აიღო. თან ახლა ჩვენ წელიდან ნახე გვაქვს ასე ვთქვათ არქი რა. არა ნიკამ ბევრი რაღაცაც აქამდე სანამ დაიწყებ და საფუძველი შექმნა ამისთვის რა, ესე ჰობ და გაჩნდა. ხო ხო ნიკა ისაც ცნობილია კაცო. ესენი არა ცნობილები არიან თან ეგარი. მისი ავტორიტეტიც თვითონაც ყვებოდა დადებითად მოქმედებს, ასე ვთქვათ სტუმრის დაპატიჟება უფრო ხო ახლა ჩვენ სტუმარი არ დაპატიჟეთ, წარმოიდგინე რამდენი ერთ თვეზე მეტი ვერ ჩალიჩებით ჩვენ ნაკრების მოთამაშეებს. ხო და ანუ ის რიცხვები არა გასაკვირი რომ მეტი არის, მაგრამ სინამდვილეში ის რიცხვები არ არის ასე ვთქვათ იმის იმეც არის. ეთქებადი არ არის ხო? ხო რა იმის იმეც არის ძლევა რომ რაღაც ამითი ადამიანი შეძლებს. ცოტა მეტი მოთმინება ჭირდება, ჩვენგანაც ცოტა მეტი ხაზაჭერა ჭირდება და ნუ ჩვენ პოდკასტსაც და მის პოდკასტსაც ხა პატრონები ვინც არიან ძირითადად ეს ნაკლებად სათქმელია, მაგრამ კომენტარების ნაკლება წერენ და განსაკუთრებით თავიდან სულ მქონდა ეგ რა რომ აი დაწერე კომენტარი რა მოგწოს რა არ მოგწოს, ეგ კომუნიკაცია უბრალოდ რა ძალიან მნიშვნელოვანია რა. მე ეს კომუნიკაცია გვი YouTube ალგორითმს რო ეხმარება რა სხვებს ამოგდოს, მაგრამ ეგ სხვა სხვა თემაა ის რაღაცა ფიდბექი უკვე კავშირი რო გაქრო საერთოდ წარმოგდგენა რომ შეგექმნა სწორგზაზე გახარ არა სწორგზაზე გახარ თუ თან ახლა ჩემი აზრით რა ხუთი ეპიზოდი ქონა მგონი რამდენიმე ეპიზოდი ნაკლებად მომეწონა, მაგრამ გორგაძეს იყო საკმაოდ კარგი ჩემთვის, ძალიან საინტერესო და ამონაშვილის იყო ძალიან ძალიან კარგი, ანუ ძალიან ვისი ამონა ამონაშვილის ეპიზოდით რა. დანარჩენი ეპიზოდები შედარებით ნაკლებად, მაგრამ ზოგი ნორმალური იყო. 4 იყო სულ. ხო, ბაჩოსი არ მომეწონა ყველაზე მეტად რა. ეგ თემა რ გვაინტერესებს ჩვენ და მე უფრო ეგ არის რა. მეც გითხარ. მაგრამ ნუ აი ამონაშვილის ეპიზოდი ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის და კიდე დავასპოილერებ რო ზვიგენას ეპიზოდი უნდა იყოს. ალე! მაგას მოდებდა დაწყების დღიდან გადავახები. ლუკა მეთომარება ფერზე და რას ნიშნავს ეს ვერ გავიგერე. ბორდელი გაახსენდა. ეს და სანამ რაღაცა ბიჭო ეს ხარჯებზე რო დაიწყე ლაპარაკი პირი მოაღე და აღარ გაჩუმდი. ნიკო, ამ დენის ფონს ვინიხტის აკრო ზივარ და. შეიძლება ის ბუტაფაშტი და პირი. რა ჟორა, ეგრე დალუკული აქვს ნიკოს ის სოჩიკი. ჟორა მარ ჩამიჭრას გაზი შემთხვევით. მოკლედ არ ვამეტებთ რა, რეზუმე ამ გადაცემის ის არის რომ ნიკო არიარსებებს, არიარსებებს აბრაგანი, არიარსებებს შეცურება. ყოველ შემთხვევაში აბრაგანი ინფორმით ნახდა და არიარსებებს რა ფორმითაც დღეს გვაქვს უკვე პროდუქტი და რაღაცა ეს დაუგეგმავად საკაიფოდ. ბიჭო, 21 საუკუნეში ხაშა აბრაგანები ძალიან შეიცვალა. ხო, ეგ და ჩვენ შეცურებას ვეცდებით რომ შეცურები შევცუროთ ხო ეგრეა რა. მაგრამ მე პირიქით ლუკას და სერგოს უხდი მადლობას, იმიტომ რომ მე რატომ მივწერე ხა ეგ არის მთავარი საკითხი. მე რა გვითხოთ ხო ძალიან მომწონდა. მაგრამ როგორც ხა ვთქვი არ ვეთანხმები ბევრ ამას შეთქორ. არ ვეთანხმებოდი რა. სერგოს ეხაც არ ვეთანხმები ბევრ ამას შენ ხო მაინც იცი რა ჩვენში რა. ომებია ხოლმე რა. თან მე ხო პოდკასტები ძალიან მიყვარდა აქამდე. კალათბურთოს ვენ ხა რა ხსრო არ მოუსმენ თან ქართულს წარმოგიდა თან ესენი რომ ვიცი რა კეთებებიც იყვნენ თან მამა ჩემიდან გამომდინარეს რომ ამათ ძალიან ემეგობრება და მეუნებოდა დაეხმარა დაეხმარება და უცე პოდკასტი დაიწყეს ამან და გამისტორდა მაგრამ და მეთქი რაც ხა ხარისხი არ ვარ გამიჭო რაც ხა ისქნა თქო რა არ ერთ წერ თქო არა არა მე მაინტერესებდა უბრალოდ ესეც ხარისხში როგორ წერდნენ ის კი არა რომ მეთქი ხა ამან დაეხმარები რაღაცა ის თქო უბრალოდ თვითონ მაინტერესებდა პროცესი რა ხოდა ლუკამ როგორც ამიხსნა მე როგორც წერდნენ ხო მან ცოტა ჩამეცინა მე ვაფშე სხვა რამე მეგონა და სხვა რამე აღმოჩნდა და შენ ზუმში წერდით ან ზუმში არა სხვა ან ტელეფონზე წერდნენ დარეკილზე წარმოიდგინე და ეგ რა თქმა უნდა ძალიან ცუდი ხარ აი როგორც ჩვენი სტრიმი იყო დღეს საშნელი ხარისხი სხვა რა ბოდიშით პატრონებს ხო რაღაც ეგეც სტილში ან უარესაც იყო ხანდახთან ამ თხმა უწყდებათ ერთმანეთის რა და ერთმანეთის სერგო ორი кошмари სერგო გესმის სერგო ალე ალე ანუ ეგრე შეიძლება არ თქვა მაგრამ სანამ სერგო კარგი ხანი არ გაჩუმდება შეიძლება
გამერიცხებ ლაპარს. და თან ეგეთ ზუმს და რაღაცებს აქ noise cancellation ქვია, ასე რომ თქვა, თან ხმის გაუქმება, რომ მოკეთ როცა ერთ ლაპარაკოს მეორე ჩუმდება რა. ორი ერთ-ერთი ლაპარაკობთ, ხო, ან ერთი ჩუმდება, ან მეორე, რომელი გადააჭარბებთ. ერთი ისე დამაინტერესა, რან პირველი მეორე გადაცემა უნდა ჩავრთო და უსმინო ერთი. პირველი და მეორე არის ჩემ garaში, აი მესამე და არის ჩემთან ერთად. მესამე უკვე დაჭერი, ხო, შე? ხო, დაჭერი, ხო, ხარისხი აქვს, მესამე უკვე აქვს წერეთ. მე 11-ზე უკვე აქვს წერეთ ეს რა. არა, მე 10 და მე 11-ზე შეგიძლია შეადარო და მან მიხვდები რა სხვაობა ზუმსა და ეგ დადერა პატრონების რამდენიმე პატარა ერთწუთიანი მონაკვეთები. ისა გახსოვს ის რა დოდა ახალ წელს თუ რაღაც ყველა მისალმო რა დოდა. ანუ მანაც მიხვდები რა. და ეგარი ყველაზე გადაობა. თქვენი მისალმო როგორ ვითარდება რა? არ შეხო სუ იძახი რომ თქვენ შეიძლება რაღაც რაღაც მაგრამ ეგაც იცლება სუ რა. ანუ ხან ისე გამოფ ხან ესე გამოფ რა და მე ხან ჟორა რა მოვიდა. ხან სერგო რა მოვიდა. აი იცლება. არაპაპაპარა ჯექს ხარშეს მეორე და თუ მესამე და შემოასრულე. არ ვიცი რა. ალექს საიდან მოგივიდა? არ მაქვს. კინოში ფილმში სადღაც მოვარდი რა ვიცი. ვერ ვხსენებ სად არის. აუ მაგარია შეცურება კიდე დაფატიეთ რა. მადლობა მოგეთ. არამ სიმღერით უნდა დავამთავროთ ისეთი კაი გრადუსი ვარ რა და მემღერინება რა. მაგრამ ლუკას არა. ოო შანზელიზე. ოო შანზელიზე. მე ტექსტი არ ვიცით. ლა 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 შანზელიზე. ალე! მადლობა თქვენს წინაშე იყო ლუკა, ზვიგენა და მე ბატონ ნიკოლაძე. მადლობა თქვენს გარეშე აზრი არ ექნებოდა ამ ყველაფრის კეთებას, იმიტომ რომ ადამიანი თუ არ უსმენს რა აზრი აქ. ჩაო. ჩაო ტუტი. Bonsoir. Bonsoir. Merci, merci. Allez.